აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მსოფლიო რეკორდსმენს ბაგრატ შღენტს შეხვდა. ქართველმა სპორტსმენმა 47 ტონიანი მატარებლის ორი ვაგონი კბილებით დაძრა და აქამდე დამყარებული მსოფლიო რეკორდი 7 ტონით გააუმჯობესა. თორნიკე რიშვაძემ მას გამარჯობა მიულოცა და აგვისტოში ბათუმში დაგეგმილ ევროპის ჩემპიონატზე მხარდაჭერას დაჰპირდა. ბაგრატ შღენტი სამომავლოდ ახალი რეკორდების დამყარებას, მათ შორის გემისა და ბოინგის გაწევას გეგმავს. დავამყარე მსოფლიო რეკორდი. გავწია 47 ტონა ორი მატარებლის ვაგონი. მზადდებოდი ამისთვის ძალიან ინტენსიურად და დავამყარე მსოფლიო რეკორდი. ეს არაერთი იქნება. კიდე მაქვს სხვადასხვა გეგმები, გემები, მატარებლები, ბოინგის გათრევა კბილებით. და ვისაუბრეთ სამომავლო გეგმებზე, თუ როგორ აპირებს ჩვენი ფედერაცია განავითაროს სპორტის შესახებობა აჭარაში. Და ვისაუბრეთ უახლოეს მომავალში, აგვისტოში დაგეგმილ ევროპის ჩემპიონატზე, სადაც ასევე მოხდება ბაგრატ ჟღენტის მიერ უკვე გინესის რეკორდის დამყარება ძალისმიერ ერთ-ერთ მოძრაობაში.